ამრიგად, შეგაგონებთ ძმებო, რომ შესწიროთ თქვენი სხეული ცოცხალ, წმინდა, ღვთის სასურველ მსხვერპლად, რაც თქვენი სულიერი მსახურება იქნება. რაში სჭირდება ღმერთს ჩვენი სხეული? რატომ არ ითხოვს სულის შეწირვას მსხვერპლად? იმიტომ, რომ სხეულის გარეშე ვერ შეძლებთ ვერცერთი რეალური საქმის გაკეთებას დედამიწაზე. მარადისობაში ჩვენ ახალი, უკეთესი სხეულებით შევიმოსებით. მაგრამ სანამ აქ ვართ, ღმერთი გვეუბნება, მომეცით ის, რაც გაგაჩნიათ. უბრალოდ მას სურს, რომ არა მხოლოდ სიტყვებით ვცეთ თაყვანი, არამედ საქმითაც. ალბათ, არაერთხელ გსმენიათ ასეთი ფრაზა: არა, ვერ შეუძლებ მოსვლას, მაგრამ სულით თქვენთან ვიქნები. თუ იცით, რას ნიშნავს ეს? აბსოლუტურად არაფერს. ეს სრულიად უაზრო და უსარგებლო სიტყვებია. სანამ ამ ქვეყნად ხართ, თქვენი სული იქნება იქ, სადაც თქვენი სხეული იმყოფება. თქვენ ვერ იქნებით იქ, სადაც არ არის თქვენი სხეული. თაყვანის ცემისას ჩვენ ცოცხალ მსხვერპლად უნდა მივცეთ ღმერთს თავი. ჩვეულებრივ სიტყვა მსხვერპლი მკვდართან ასოცირდება. მაგრამ ღმერთს სურს, რომ ჩვენ ცოცხალ მსხვერპლებად ვრჩებოდეთ. მას სურს, რომ მისთვის ვიცხოვროთ. მაგრამ ცოცხალ მსხვერპლს შეუძლია მიატოვოს სამსხვერპლო და გაერიდოს მას. ჩვენ კი ხშირად სწორად ასე ვიქცევით. კვირას მონდომებით ვიმეორებთ 22 ფსალმუნს. ორშაბათიდან კი ნელ-ნელა ვიწყებთ განზე გახედვას. პირველ რიგში, ნამდვილი თაყვანის ცემის მიზნით, ეგოიზმისა და პატივმოყვარეობისგან უნდა გავთავისუფლდეთ. შეუძლებელია ერთსა და იმავე დროს ღმერთსაც ვემსახუროთ და საკუთარ თავსაც. თუ კი ღმერთს მაშინაც ვადიდებთ, როცა ნაკლებად გვაქვს ამის სურვილი და დაღლილობის მიუხედავად მაინც მივდივართ ეკლესიაში სხვათა დასახმარებლად, როცა თავად დლივს გავართ ფეხზე, ამით ცოცხალ მსხვერპლს ვწირავთ უფალს.